მეცა თანაშემწე ვარ ქადაგებისა შენისა და მარადის შევეწიო ქვეყანასა ჩემ და წილხდომილსა. ასე ანუგეშებდა წმინდა ანდრია მოციქულს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი საქართველოში საქადაგებლად წარგზავნის წინ. მე ვიყო შენთანა და არა დაგიტეო შენ. ამასვე აუთქვამს დედა ღვთისმშობელი გამოცხადებისას ანდრიას ქადაგების წარმმართველს წმინდა ნინოს და თავისი სიტყვების დასამტკიცებლად ვაზის ჯვარს გადასცემს. ყოვლადწმინდა ქალწულის სიტყვები მიანიშნებს, რომ წმინდა ანდრიას და წმინდა ნინოს სამოციქულო ღვაწლი საქართველოში ფაქტიურად თავად ღვთისმშობლის ღვაწლია, მისი მადლითაა წარმართებული და იგია თანამდები მათი ქადაგებისა. გაქებ დედოფალო, რომელმან შენ წილ მოავლინე მოციქული ნინო. დედისა ღვთისა საკუთარი მოწაფე, ასე მოიხსენიება წმინდა ნინო საეკლესიო საკითხავებში, როგორც ღვთისმშობლის მისიის აღმასრულებელი. დედა ღვთისმშობელი აღმატებულია ყველა ქმნილებაზე. ის ანგელოზ და უზეშთაესია და რანაირად შეიძლება ვინმე მას მიემსგავსოს და მისი მაგივრობა გასწიოს. და მაინც ადამიანთა სწორება აღმატებულისკენ უნდა იყოს მიმართული. ამას ცდილობენ წმინდანები და ამას სხვასაც ამისკენ მოუწოდებენ. მობაძავ ჩემ და იყვენით ვითარცა მე ქრისტესა, ამბობს პავლე მოციქული. უფალი სიყვარულია და ღვთისმშობელიც უფალთან ყველაზე ახლო მყოფი, სწორედ აღმატებული სიყვარულით ემსგავსება თავის ძეს. და როგორც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია დედა კაცობრიობისთვის, როგორი უპირობო და მხურვალე დედობრივი სიყვარულითაც უყვარს ყოველი ადამიანი, ამის მსგავსად შეუყვარდება ნინოს ის ერი, რომელიც ღვთისაგან მიეცა. ამიტომაც გამოირჩია იგი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა. იმიტომ არაა ნინო გამუდმებულ ღვაწლში, მარხვაში, ღამისთებებში, ლოცვებში, რომ ასეთი კურთხევა აქვს, არამედ იმიტომ, რომ სხვაგვარად არ შეუძლია. როცა ხედავს, რამდენად დაშორებულია ერი შემოქმედს, რომ ცოცხლად შთაუნთქავს ჯოჯოხეთს, არ შეუძლია არ შეიწყალოს, მხურვალე ლოცვით არ გამოიხსნას ეშმაკის ტყვეობიდან. ნინოსთვის არ არსებობენ უცხო ადამიანები. დედობრივი დამოკიდებულება მას მუდმივად გაჰყვება საქართველოსთან მიმართებაში. ცოდვილთა მიმართაც მოწყალია და მათ მოსაქცევად ღვთისაგან კეთილ სასწაულს ითხოვს. სასწაულს, რომელიც არა სამართლიან სასჯელად მოევლინება ერს მისი ცოდვების გამო, არამედ ადამიანთა გულს და გონებას მადლით აავსებს და ღვთისკენ მოაქცევს. წმინდა ნინო ბოლომდე ერთგულია იმ ერისა, რომელიც იშვილა და სიკვდილამდე არ ტოვებს მას. კაბადოკიელი ქალწული აღსასრულის წინ ამბობს სიტყვებს: დამეძინების მე ძილითა დედისა ჩემისაითა. ამ სიტყვებში გარდა ღვთისმშობლისადმი მისი სასოებისა, ერთგვარი პარალელია ყოვლადწმინდა დედოფალთან. ღვთისმშობლის მიძინების ტროპაში არის სიტყვები: მიძინებასა სოფელი არა დაუტევე. წმინდა ნინო ღვთისმშობლის მსგავსად მიიძინებს, არ ტოვებს თავის სამწყოს, მისი ღვაწლი დღესაც ქმედითია. ნინოს გარდაცვალებიდან 1 საუკუნის შემდეგ წმინდა ვახტანგ გორგასალს ჰქონდა საკვირველი ხილვა, სადაც წმინდა ნინო მეფის თავმდებად წარმოგვიდგება. ამ ხილვაში წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ვახტანგ მეფეს ნინოს გამო შეისწარებს, დედაკაცისა ამისთვის სათნოსა წმინდა ნინოზე მიუთითებს, რომელი მარადის იღწვის მარიამის თანატქვენთვის. ამ სიტყვებში წმინდა ნინო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან ერთად საქართველოსთვის მარადის შუამდგომლად და მეოხად წარმოგვიდგება. მოქცევაი ქართლისაის ტექსტში მოციქულთა სწორი ხშირად სახელდებულია დედოფლად. ადამიანს უჩნდება განცდა თითქოს საუბარია ყოვლადწმინდა ღვთისმშობელზე. დედოფლად მოიხსენიებს ამ წիր, უცხო და უპოვარ ქალს, ჯერ კიდევ სიდონია და შემდეგ უკვე მეფე მირიანი და მთელი ერი. როგორ შეიძლება ამის ახსნა? ქვეყნიერების დედოფალი დედა ღვთისმშობელია, ეკლესიის უზოგადესი სახე სიმბოლო. ეს მწირი ქალი ნინო კი ღვთისმშობლის საკუთარი მოწაფეა. შესაბამისად, საქართველოსთვის ისიც ხატი და სიმბოლოა დედა ეკლესიისა. დააფუძნა ეკლესია ქართველთა ნინო შესავედრებელ ერისა მორწმუნისაი. კითხულობთ გიორგი მთაწმინდელის თვენში. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელსა და წმინდა ნინოს შორის ეს პარალელი აისახება იკონოგრაფიაში. ზოგიერთი იკონოგრაფიული ვარიანტით წმინდა ნინოს წითელი ან ძოწისფერი მოსასხამი მოსავს და მისი სამოსის ფერი იდენტურია ღვთისმშობლის იკონოგრაფიისა. ეფესოს საეკლესიო კრების დადგენილებით სწორედ ღვთისმშობელი გამოისახება ძოწისფერი მაფორიუმით, ნიშნად მისი ზეციური დედოფლობისა. მსგავსი იკონოგრაფიის შემთხვევაში მოციქულთა სწორი ნინო ღვთისმშობლის წილხვედ ქვეყანაში ყოვლადწმინდა ქალწულის მისიის აღმასრულებლად წარმოგვიდგება, დედად და დედოფლად ყოვლისა ქართლისა. სხვა პარალელებიცაა ღვთისმშობელსა და წმინდა ნინოს შორის. საეკლესიო გარდამოცემით 14 წლის იყო ყოვლადწმინდა დედოფალი, როდესაც მას გაბრიელ მთავარანგელოზმა ახარა, რომ მისგან აღსრულდებოდა ღვთის განკაცების საიდუმლო. 14 წელი მომრავლმაული კანონმდებლობით ქალისთვის სრულწლოვანების ასაკად ითვლებოდა. ასევე 14 წლის იყო კაბადოკიელი ქალწული ნინო, როდესაც მას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი გამოეცხადა და მისი ცხოვრების მთავარი მისიისკენ
თავისი წილი მსახურების აღსასრულებლად მოუწოდა თავის წილხდომილ ქვეყანაში. წმინდა ნინო 12-დან 14 წლამდე იერუსალიმში მკვიდრობდა და ემსახურებოდა უფლის საფლავს. ამითაც ემსგავსებოდა ის დედა ღვთისმშობელს, რომელიც მიძინებამდე არ განეშორებოდა ქრისტეს საფლავს. ყოველდღიურად სანთლებს ანთებდა და ლოცვებს აღავლენდა, როგორც ამას მოგვითხრობს წმინდა ბასილი კესარიელი თავის თხზულებაში მიძინება ყოვლადწმინისა დედოფლისა ჩვენისა ღვთისმშობელისა. წმინდა ნინო ზეციური დედოფლის მსგავსად ჯერ მაცხოვრის საფლავის მსახური იყო იერუსალიმში, ხოლო შემდგომში მცხეთაში უფლის კვართის გამო ქრისტეს ახალ საფლავად სახელდებულ მეორე იერუსალიმში ქრისტეს წმინდა სხეულით აღბეჭდილი და ამ სხეულის სახეს სიმბოლოს კვართის მსახური გახდა. ღმერთმა ისე განაგო, რომ სწორედ ნინოს საშუალებით მოგვეცა ჩვენ ცოდნა ამ უდიდეს საუნჯეზე. უფლისეულ კვართზე. საქართველოს განმანათლებელმა ქალწულმა თავის მოქცეულ ერს ანდერძად დაუტოვა კვართის მსახურება, რაც თავისთავად ეკლესიის ერთიანობის და შეურყნელობის მსახურებაცაა. უფალმა წინასწარ განაგო და ინება, რათა კვართი დაფული ყოფილიყო როგორც საძირკველი და ფესვი ეკლესიის სიმტკიცისა და შეურყნელობისა. ინება, რომ კაცთა ხელთაგან შეუხებელი ყოფილიყო ეს უდიდესი სიწმინდე და საქართველო, ვიდრე ქრისტეს მეორედ მოსვლამდე, ყოფილიყო კვართის მფლობელი და მისი მსახური.